მოგესალმებით ჩემო სექსუალურ მაყურებლებო, დღეს გაგაცნობთ ახალ ვერსიას შემე ლაუნჩერის, რომელსაც ჰქვია Sexy Launcher Performance. ვიხედავთ 653 FPS-ი მაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს კარგი აპდეიტი გელოდებათ, რადგან მე შევქმენი სერიოზული performance launcher, რომელიც დაგეხმარება, რა თქმა უნდა, რომ დააოპტიმიზიროთ თქვენი თამაში Minecraft-ის ახალი ვერსია 1.21, რომელიც ცნობილია თავისი ლაგებით. რაც უფრო ანახლებენ Minecraft-ს, მით უფრო ამატებენ მეტ რაღაცებს და ის უფრო იწევს, რომ თქვენ დაგივარდეთ performance-ი და FPS-ი Minecraft-ში. ხო და მე ისეთი რაღაც შევმუშავე, რომ თქვენს FPS და performance საბოლოოდ შეცვლის. რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ. კარგი, მოდი პირველ რიგში გავიდეთ Sexy Launcher-ის მენიუში და გაჩვენოთ რა არის პირველი ცვლილებები ჩემს launcher-ში. და მე გასჩვენებ თუ როგორ გადმოწეროთ ახალი ვერსია, რადგან ახალ ვერსიას იმ ლინკით ვეღარ გადმოწერთ. პირველ რიგში, როგორც ხედავთ, მენიუ არის შეცვლილი და არის custom menu, არა ჩვეულებრივი Minecraft-ის, არამედ ჩემი პირადი შექმნილი custom menu. ასევე როგორც თუ გესმით, მუსიკა უკრავს. ხო, მაგათ ეს მუსიკა მე დავამატე და ნუ ეს მუსიკა იქნება ყოველთვის, არ არის მეტი მუსიკა ჯერ დამატებული, მაგრამ აუცილებლად იქნება აი აქ კუთხეში მუსიკების გადამთვალი, ნუ ვისაც უყვარს ზოგჯერ რელაქსაცია, შეუძლია ჩართოს აქ მუსიკა და რავი, გავიდეს მეინ მენიუში და უსმინოს და რავი, ან შეიძლება მე Spotify დავამატო და შეგიძლია ლოგინი გაიაროთ და პირდაპირ მენიუდან დავუკრათ. კარგი, ასევე არის game option-ების კუსტომიზაცია, ზოგი რაღაცა მოშალე, რადგან არ იყოს საჭირო ნამდვილად და ასევე გვაქვს ვულკანი, მოდი ამაზე მე შემდეგ ვისაუბროთ, რადგან ცოტა გაუგებარია, როგორც ხედავთ თქვენთვის ალბათ, რადგან ან Optifine-ზე ხართ მიჩეული, ან Sodium-ზე, მაგრამ ეს არ არის არც Sodium-ი და არც Optifine. ასევე შეიცვალა skin customization და დაემატა Mo Cosmetics. ეს ღილაკი მხოლოდ მუშაობს, როდესაც single player-ში ხართ ან multiplayer-ში. მოდი შევიდეთ single player-ში და იგივენაირად გაჩვენებთ. ხო, როდესაც დავაწყობთ M-ასას, M-ი ამოგვიტევს კუსტომიზაციას და დაემატა, რა თქმა უნდა, ახალი კუსტომიზაციები. პირველ რიგში, რაც მე ყველაზე მეტად მომწონს, რომ გვაქვს KP და როგორ მუშაობს ეს, უბრალოდ ჩავთავთ და აქ დიფოლტს ამოვაგდებს, მაგრამ შეგვიძლია browse დავაჭიროთ და დავამატოთ ნებისმიერი, რომელიც გვინდა. ან თუ არ გაქვს, უბრალოდ upload-ს დააჭერთ და ატვირთავთ. კარგი, მოდი ნებისმიერი დავიმატოთ. მე ერთი მომწონს მაგალითად, გაჩვენებთ ახლავე. აი ეს მომწონს ანიმირებული, ну ძალიან საკაიფოა ჩემი აზრით და მომწონს ძალიან. აი ესეთი რაღაცა და მოკლედ გეკნებათ ეს. ასევე ვისაც აქვს ეს launcher-ი, იმასთანაც გამორჩდება თქვენი კუსტომიზაციები. შემდეგ ის მომწონს, რომ აქ არის name tag-ები. Name tag-ები რას აკეთებს? უბრალოდ შეგვიძლია ჩავწეროთ ნებისმიერი name tag-ი, რა ვიცი, აი როგორ შეგეთ თუ გეთ დაემატა, მოიცა. ხლა name tag-ი შეიძლება დაწეროთ მაგალითად sexy launcher დავწერ და უბრალოდ sex launcher-ს დააჭერ ზემოთ. ასევე არის შეგიძლიათ mirror line დამატოთ და მონაცვლეობა და რაღაცები დამატოთ, მოკლედ ეს როგორც გინდა თქვენს და ასევე ფონტიც გაქვთ, ხო, დავაწერო და ეს sex launcher დაეწერება ზემოთ. შემდეგ გვაქვს wing ფრთები, შეგიძლიათ დამატოთ ესეთ ფრთები, მე არ მიყვარს დიდად. ასევე არის აქ ფარები, body შეგიძლიათ დამატოთ, რავი. ასევე გვაქვს head-ის ადგილას ემატება ესეთი რაღაცები, ეს გეობა არ გვინდა, ასევე რაღაცები, მოკლედ მაგას თქვენს გაარკვეთ რა, როდესაც გადმოწერთ. ხომ გადმოწერთ. შემდეგი ცვლილება, რაც გავაკეთე, ეს არის სკინების გამოჩენა შესამყაროში, რადგან Sexy Launcher წინა ვერსიაში არ ჩანდა სკინები სამწუხაროდ სამყაროში. ანუ single player სამყაროში არ ჩანდა საერთოდ. თუნდაც Minecraft-ის ოფიციალური ქონოდათ, თუნდაც ოფლაინში იყავით შემოსული, მაინც არ ჩანდა, ამიტომ ეგ გავასწორე ძალიან მარტივად. შემდეგ კუსტომიზაცია არის მენიუების შეცვლა, ანუ როგორც ხედავთ, ცოტა უცნაურია, ამიტომ ეს გატანილი მაქვს აქ open LAN-ი და რაღაცები ამოშვილი მაქვს და ასევე multiplayer-ში თუ გავალთ, აქ დავინახე ხავთ, რომ აქ არავია ვერსიონი აწერი, არამედ change version და აქ შეგვიძლია შეცვალოთ თქვენი ვერსიები. ასევე მეგობრებო, მინდა შევადაროთ სხვადასხვა launcher-ები და კლაიენტები ჩემს launcher-ს და ნახოთ, რომელი მოიგებს ოპტიმიზაციაში და FPS-ში, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ჩემი launcher-ი აი მოჯოკრავს ყველას. მოდი გადავიდეთ ახლა თუ როგორ გადმოწეროთ ჩემი launcher-ი და როგორ დავაინსტალიროთ თქვენს კომპიუტერში. Let's go. პირველ რიგში, რომ ჩემი launcher-ი გადმოწეროთ, უნდა იყოს ჩემ Discord server-ზე, რომელიც იქნება აღწერაში მითითებული, შეგიძლია გამოხვიდეთ და დაჯოინდეთ. ხო, ასევე ამიდოს უყურეთ აუცილებლად რომ შემოხვათ ენოსმენტებში. არ გამოტოვოთ, მე ძალიან მაგარი ვიდეოა, მაგარი ვიღადავით, ტვინები გავანძრიეთ. მაგათ რას ვაკეთებთ? პირველ რიგში რომ შემოვდივართ ჩვენს, ну ჩვენი, მე რო ოჯახი ვართ, ამიტომ ჩვენი არა. ჩამოდივართ აი აქ და ხედავთ რომ ახალი ჩენელი ჰქვია, მგონი ამას ჩენელია დამატებული და ჰქვია Sexy Launcher-ი, ოღონდ ამჯერად ახატია რაკეტა. მოკლედ ის არ მითქოს რა განსხვავება ჩემს launcher-სა და წინა launcher-ს შორის და სხვა launcher-ებს შორის. სხვა launcher-ები იყენებს OpenGL-ს, რომელიც არის ძალიან მოძველებული, რაც იმას ნიშნავს, რომ FPS-ი არ გიქნება იმდენი, რამდენიც საჭიროა და რამდენიც მაქსიმალურად შეგიძლიათ მიიღოთ. OpenGL-ი შეხსენით, რომ არის რენდერერი, თუ არსები გრაფიკ რენდერერი, თუ სწორად ვამბობ, და ის არის მოძველებული, ამიტომ ნუ ოპტიმიზაცია არ გაუნახლებიათ, ისე მოკლედ არ გაუნახლებიათ რა.
ხო და ჩემი ლაუნჩერი იყენებს Vulkan renderers, რომელიც არის ახალი და არის ჯერჯერობით ბეტა ვერსიაზე, მაგრამ ძალიან მაგარი ოპტიმიზაციები და რო შევალთ აუცილებლად აგიხსნა უფრო მეტი საკეთყვი თამის შესახებ. დავაწყებით ან visit site, ან direct link. მოდი ამჯერად visit site დავაჭიროთ, იმიტომ რომ რაღაც მინდა გაჩვენოთ. შემდეგ ვაჭერთ visit site და ბრაუზერში გაგიხსნით აი ასე page. აქ შეგიძლია ნახოთ perform sex launcher performance შესახებ და მოკლედ გადაათვალიეროთ და წაიკითხოთ, ვისაც აინტერესებს. და აი აქ ნახავთ releases. Releases არის ახალი ვერსიები, აქ იქნება ჩამოთვლილი თუ ახალ ვერსიას გამოუშვებ ახალი ვერსია იქნება აქ. ამიტომ დავაჭერთ ამას beta 1.0 და აქ შეგიძლია წაიკითხოთ ეს რა თქმა უნდა და დააჭიროთ sex launcher performance X files. დავაჭერთ და დაიწყებს გადმოწერას. მოკლედ, როდესაც გადმოიწერება თქვენი ლაუნჩერი, უბრალოდ ნახავთ რომ გადმოიწერა X file და დავაჭერთ ორჯერ გასნის ინსტალაციას და უბრალოდ დავაჭერთ next. აქ არაფერი არ შეცვალოთ, როგორც არის ისე იყოს. დავაჭერთ install და დაინსტალირებს. შემდეგ გამოგდებს აი ამას, მონიშნული იქნება უკვე, ამიტომ დავაჭერთ პირდაპირ finish და გასნის ჩვენს sexy launcher performance. როდესაც launcher-ს გასნის, შეიძლება გასნას ხანი დაჭირდეს, ან ცოტა ხანი გააჩნია თქვენს ინტერნეტს, იმიტომ რომ იწერს შეგახსნებს Java 21, დავაჭერთ place და თუ ამან არ დაიწყოთ პირველივეზე, უბრალოდ ეს იმას ნიშნავს, რომ იწერს Minecraft-ს და დაიალოდეთ უბრალოდ, რადგან ეს არის დამოკიდებული თქვენს ინტერნეტზე. კი, და შეგახსენებთ, ძალიან მარიჩართო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მოდი მაქვს შენ ჩაგდებული და ჩაულებრივია ჩართავს და let's go. ახლა მოდი შევადაროთ სხვადასხვა ლაუნჩერები ერთმანეთზე. მოდი პირველი იყოს ფეზერ კლაიენტი, რატომ ასე არა? აუცილებლად ლუნარსაც შევადარებ. მეტი არ ვიცი ხა პრინციპში, მეტი კლაიენტი და ლაუნჩერი. აი, თი ლაუნჩერსაც შევადარებ, რატომ ასე არა? თი ლაუნჩერი აშვაში აქ. მოდი პირველ შევადაროთ ფეზერ კლაიენტს, როგორც ვთქვი და მაქვს არჩეული 1.21 ვერსია, რომელშიც არის ფაბრიკ მოდები, სოდიუმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც არის უბრალოდ ოპტიმიზაციისთვის განკუთვნილი. ასევე შეგახსენებთ, რომ ზოგიერთ მოდი არ ჩავაგდი, რატომ? რადგანაც ჩემს კლაიენტს არ აქვს ზოგი მოდი, რადგან არ აქვს წოდომა Vulkan renderer-თან, ნუ Vulkan mod-თან, ამიტომ ბევრი მოდი არის დაფუძნებული მხოლოდ OpenGL-ზე, ამიტომ ხო, ყველაფერი სამართლიანად ყოფილიყო. ვნახოთ, ვინ მოიგებს. მე მაინც მგონია, რომ ჩემი ლაუნჩერი მოიგებს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ოპტიმიზირებულია და Vulkan renderer-ი უკეთესია ვიდრე OpenGL-ი, ამიტომ ტყვილა ვაკეთებთ ამ შედარებებს, ხო. ბლა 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 ბლა. კარგი, მოდი შევქნათ სამყარო იგივე სიტზე, როგორც ყოველთვის ვაკეთებთ. დავაწეროთ ტესტი, გავუშვათ world-ში და ჩავწეროთ custom seed-ი, მოდი დავაწეროთ Shelderson და დავაჭიროთ create new world. თან ნახოთ რამდენ ხანში შექმნის სამყაროს. ნუ ჩემი აზრით ნელა იყო, მაგრამ ნუ ცუდი არ არის. კარგი, მოდი ფეზერ კლაიენტი დავაყენოთ იგივე setting-ებზე, რომელსაც რასაც დავაყენებთ ჩემს launcher-ს. და დავდგეთ აი ამ ბლოკზე, რადგან ყოველთვის ამ ბლოკზე უნდა ვიდგეთ, იქაც და აქაც და ყველგან. ბამ ბამ ბამ. მოდი დავაყენოთ ჩანკები, რავი, 6-ზე იყოს, იმიტომ რომ მოდი ცოტა შევამციროთ. ნუ პრინციპში აქ დიდი არაფერი არა, ფაზე დავაყენოთ. მოდი დეტალებს არ გავდიშო, რადგან ჩემს launcher-ში დეტალების გადაშვა სამწუხაროდ არ შეიძლება, იმიტომ რომ ჯერჯერობით beta ვერსიაზეა Vulkan-ი და არ აქვს ტომა. სამართლიანად იყოს აქაც დავტოვოთ. პრინციპში გეტყვით ვიგნით აღვაწერია ეს არის ხელზე ჭრდილი თუ არ ვწდები, ამიტომ გავთიშოთ. ნუ პრინციპში მეტის გათიშვა არ შეიძლება, ალბათ შეუძლებელია. და დავაყენეთ ყველაფერი და მაქსიმუმი FPS-ი ამდე ჩემილი ავიღო ფეზერზე არის როგორც ჩანს 250 FPS. მოდი ახლა გადავიდეთ Lunar Client-ზე. ანუ უბრალოდ მინდა გითხრათ ის რომ უკვე 2 წუთზე მეტი ველოდები building cache-ს. როგორც ყოველთვის ვაწერთ ტესტ, შევდივართ Word-ში და ვწერთ sit Shelderson. სად ვიყავით კაც იქ? ო, skin-ი არ ვიცი რატო არ მაქვს. აი ეს იყო, ეს იყო, ეს იყო. ეს ადგილი იყო. მოდი ახლა დავაყენოთ იგივე პარამეტრები. კარგი. და ნახოთ რამდენს მივიღებთ. იგივე მივიღეთ. იგივე setting-ები. თან skin-ი არ ვიყავით. ხო, ერთი რაღაც დამჭა. ერთი რაღაც დამჭა. ამას არ მაპატიებთ ვიცი. ამიტომ აი ახლა გავუშვათ და აჰა, კლაუდები ამდენს აკლებს, oh shit. მოკლედ 300 FPS შეგვიძლია ავიღოთ Phaser client, Lunar client-ზე, რაც 50 FPS-ით მეტი არის ვიდრე Phaser client-ი. გადავიდეთ შემდეგ ტესტზე. მოდი ახლა გავუშვათ ჩაულებრივი თქვენთვის ცნობილი თი launcher-ს არ განმოწერ. მოდი ჩაულებრივი launcher legacy განმოწეროთ. თი launcher-ს იმით არ განმოწერთ, რომ ვაიმე ამ ქათამაღოთ, ვინც აიღო ბიჭო, რატო არ შეიძლება უბრალოდ რომ გაჩუმდე რა. ხო, თი ლაუნჩერს არ განმოწერ, იმიტომ ის არის ვირუსი, სპაივერი, ამიტომ გირჩევთ რომ თი ლაუნჩერს ერთად წაშალოთ თქვენ კომპიუტერიდან და განმოწეროთ legacy launcher-ი. მოდი გადავიდეთ legacy launcher-ზე და ნახოთ როგორ იქნება ის ოპტიმიზაციებით. კარგი, მოდი თან ნახოთ რამდენ ხანში ჩართავს. აქ უფრო სწრაფად ჩართო ვიდრე სხვაგან, ამიტომ გავშვათ CD Shelderson. წავიდე შექმნა და პრინციპში
ხო, იგივენაირად შექმნა, არ ვიცი განსხვავება ვერ დავინახე, ვერანაირი ვერ ვიტანო ქათმებს. ხო, ეს მენიუ არ შემიჩნევა, რადგან რაღაცას ვტესტავდი. დავაყენოთ სეტინგები, როგორც სხვაგან, დავაყენოთ 6 ჩანკი. ხო, პრინციპში აქ მეტი გასასწორებელი არ არის. და მოდი დავაჭიროთ apply და მოდი ვნახოთ შედეგი. 300 340 350 350. ხო, მოკლედ ასე არის FPS-ი, როგორც ხედავთ. ანუ ჩაულებრივი რომ Minecraft-მა თავისუფლად აჯობა Lunar client-სა და Feather client-ს და გვაქვს 360 FPS. დაიმახსოვრეთ ეს FPS-ი, რადგან ახლა გადავდივართ ჩემს ახალ sexualur launcher-ზე. მოდი ვნახოთ რამდენ ხანში ჩართავს. და ხო, ჩართვა არ აქვს, ისიც რა ვერ გავასწორე ეგრო, ძალიან საბად ჩართოს, თან ბევრი მოდია შიგ. მაგის ბრალია. მოკლედ, შევიდეთ single player-ში, დავაწეროთ იგივე სახელი, ჩავწეროთ CD. და როგორც ხედავთ, მოკლედ იგივენაირად შექმნა, სამყაროს შექმნაში განსხვავება არ არის. მოდი ახლა ისე კასტომიზაციების მოვიშოროთ, იმიტომ რომ ალბათ FPS დააყარებს, არ ვიცი. ვაიმე, ამ ქათმებს იცი რა სუზა. და მოდი დავდგეთ იგივე ადგილას, რაც იგვიდექით. ადგილი დავკარგეთ, მა. აი ესე, გავიხედოთ იქეთ, დავაყენოთ სეტინგები, 6 ჩანკი, ვულკანზე აგიხსნით ახლა ის უცებ ვიდეო პარამეტრებს. იგივეა, უბრალოდ სხვანაირი ინტერფეისი აქვს და ახალი სეტინგები აქვს, გაჩვენებთ ახლა. გრაფიკები, ფაზები გვიყენია, შემდეგ ბლაბლაბლა, კლაუდები გათიშულია, ბლაბლაბლა. ახალი smooth lighting-ი აქვს, ეს არის on sub-block-ი და აქაც წერია პირდაპირ ასაკეთებს on sub-block-ი needs smooth lighting for non full block experimental. ნუ ექსპერიმენტულია, ოპტიმიზაციები აქვს თავისი chunk cooling-ი. და აყენოთ დიდი და რაღაც საშუალება, ნუ ვისაც მაქსიმალური რენდერ დისტანცია ვასება იმისთვის აკარგი. ხო, ასევე device-ი შეგიძლია აირჩიოთ, ნუ თქვენი გრაფიკული ბარათი. დააჭიროთ apply-ს. ხო, ასევე შეგახსენეთ, რომ focus გათიშვა ხარ შემიძლია. ამიტომ ეგ იქნება ერთ-ერთი ფაქტორი, რადგან შეიძლება FPS დააქტოს. და მოდი ვნახოთ ახლა რამდენი FPS შემოგთავაზებს. ხო, როგორც ხედავთ, უკვე 429-430 FPS-ი მაქვს, რაც მაქსიმალური შედეგია დღევანდელ ვიდეოში და ეს დააფიქსირა ჩემმა ახალმა ლაუნჩერმა. როდესაც შეგიძლიათ Lunar client-ზე ითამაშოთ 300 FPS-ით და 250-ით, როდესაც შეგიძლიათ Feather client-ზე ითამაშოთ 200-დან 250-მდე. ასე შეგიძლიათ ითამაშოთ 360 FPS-ით ჩაულებრივ Minecraft-ში, მაგრამ ითე შეგიძლიათ ითამაშოთ 430 FPS-ით ჩემს ახალ ლაუნჩერზე. ასე ეს ყველაფერი არ არის, რადგან დამიჯერეთ, რომ მეტი FPS-ის მიღება შეგიძლიათ ამ ლაუნჩერზე და მეტი ოპტიმიზაციები უფრო smooth-ია და ბევრ tasks, რომელიც შედგება Minecraft-ს, უკეთესად აკეთებს. მაგალითად, ბევრი მექანიზმები, რომ დააყენოთ, არის ერთ-ერთი რაღაც map-ი, ახლა არ ვიგებ გადმოწერას, და იქაც ძალიან კარგად ასრულებს ამ როლს multitasking-ის როლს. ან ბევრი რაღაცა ფუნქციონალების დროს რაღაცა რო ხდება სამყაროში, უკეთესად ასრულებს გულკან რენდერერი. მოდი ახლა დავაყენოთ უცებ მაქსიმალური რენდერ დისტანცი და ვნახოთ რამდენი შეგვიძლია აღოთ. Ну, მოკლედ არც ერთი ფრიზი არ იყო, ამ ხელა ჩანკები რო იტვირთება, ერთი ფრიზის არ ყოფილა და ძალიან smooth-ად თამაშობ. აი, არ ვიცი, ასეთი ექსპერიმენტი და ასეთი smooth-ი თამაში ამ ხელა ჩანკებზე ჩემს ძველ ლაუნჩერში არ მქონია, აი, ნული ფრიზი. ძალიან smooth-ად თამაშობ და მიუხედავად იმისა, რომ GPU არ მაქვს, მაქვს ინტეგრირებული და CPU-ც, ნუ არც ისე ძლიერი მაქვს. აი, ეს არის ჩემი CPU AMD Ryzen 5 5600H. ხო, და ერთი ფრიზიც არ მაქვს, არ ვიცი, შეუდარებელია. და მაქვს 100 FPS. ნუ ფოგი რო გავთიშო უფრო მეტი მექნება, რომ ფოგს ვერ ვთიშავ. ალბათ არის რაღაცა მოდი რომელსაც შეუძლია ფოგი გათიშვა, ამიტომ თუ გინდათ აუცილებლად განმოწერეთ და ნახეთ. ხო, დანარჩენი ბევრი რამე არ მომიშლია, გვაქვს ასევე გამაიუტილცები, ასევე გვაქვს night vision, მოკლედ ესენი ყველაფერია. ემით იხსნება კოსმიზაციები არ დაგავიწყოთ. მოკლედ რავი რა. 32 ჩანკი ვთამაშობ და მაგარი ფეხებზე მიგიდია, რადგან ვულკან რენდერერი მაქვს და შემიძლია ვითამაშო ძალიან smooth experience-ით. ასევე თუ დააკვირდებით memory-ს 32 ჩანკზე ადის 3-ზე და მოდის უკან. Ну, 4-მდე ავიდა. 4-ზე როგორც ახლა ეგრევე clean-ავს. ხო, ძალიან მაგარია. ანუ memory არ გადაგეტვირთებათ. ამ launcher-ზე ოპტიმიზებულს ალბათ ვერ ნახავთ. ვერ ვიტყვირო, ვერ ნახავთ მეთქი, რადგან შეიძლება ნახოთ. მაგრამ მე პირადად არ მინახავს ამაზე მეტი ოპტიმიზირებული მოდიფიკაცია და კლაიენტი. Lunar-ი და Feather-ი მოვიჯოკრეთ, არ ვიცი. არის კიდე კლაიენტები ალბათ, მაგრამ ყველას მოვიჯოკრავთ. დამიჯერეთ, რომ ყველას მოვიჯოკრავთ. ყველას. ხო, ასევე ჩემი მეგობარი ყაბანა ქმნის სერვერს და ქმნის საკუთარ ლაუნჩერს, ანუ როგორ აგიხსნათ. არის სერვერი, სადაც ვერ შეხვალთ ჩაულებრივი კლაიენტით, ანუ ჩაულებრივი Minecraft-ით გჭირდებათ თავისი ლაუნჩერი და მაგას ქმნის. ამიტომ ასევე ეგ დისკორდზე იქნება აღწერაში, შეგიძლიათ შემოხვიდეთ და ნუ გამხნევოთ ყაბანა, რადგან მარტო ქმნის პროექტს და
მოკლედ რთული კი არა მარტო პროექტის შექმნა და მიჯერეთ რთულია. ასევე არ დაგავიწყეთ ჩემს დისკორდ სერვერზე შემოსვლა, ვისაც უნდა გადმოწერა ლაუნჩერის. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს, მადლობა რომ გადმოწერთ ალბათ. ну მე მესიაუნება პირადად, იმიტომ რომ ჩემს ლაუნჩერს თუ ვინმე გამოიყენებს, ახლა წარმოიდგინეთ რა პატევია ჩემთვის გამიგეთ, ხო? ამიტომ გადმოწერთ, ბიჭო. თქვენთან კი იყო რა თქმა უნდა შელდერსონი, სექსი ლაუნჩერი და 32 ჩანკი 100 FPS-ით. ადიოს, ხო, ასევე უყურეთ ახლა ორი ვიდეო ამორდება. აი ეს და ეს. აუცილებლად უყურეთ. ну გეი თუ არ თუ გეი ხართ, მე პრობლემა არ მაქვს, შეგიძლიათ არ უყუროთ, ხო? მე ახლა პრობლემა არ მაქვს. ну гей хо თუ არ ხარ და თქო უნდა ხარ სიგმა მელ გიგა ჩადი თუ ხარ და ოჰაიო კინგი შეგიძლიათ უყუროთ რა ხო ხა ну იქნებით გეი